რთულია იპოვო რადიოში მომუშავე ერთი ადამიანი, რომელიც თავის საქმეზე შეყვარებული არ არის. სცენის მტვრისა არ იყოს რადიოწამყვანები, სტუდიის მტვრით იწამლებიან და ამ საქმეს წლებს ხშირად გადათენებულ ღამეებსა და აურაცხელ ენერგიას უთმობენ. რადიოჰოლდინგ ფორტუნაში მთელი საქართველოს მასშტაბით 4 ყველაზე რეიტინგული ტალღა შედის და უკვე წლებია ხელმძღვანელობა ყველა იმ ადამიანს, ვისთვისაც რადიოწამყვანობა დიდი ხნის ოცნებაა, საშუალებას აძლევს თავი ამ საქმეში გამოსცადოს. იღბლიანი დებიუტის მონაწილეები საკუთარი თავის წარმოჩენას სამ რადიო სადგურში, ფორტუნა პლუსში, ავტორადიოსა და არდაიდარდოში ცდილობდნენ. აურაცხელი რეზიუმეს განხილვისა და საცდელი ეთერების შემდეგ თითოეულ ტალღაზე სამი საუკეთესო მონაწილე დარჩა, მათგან რჩეულები კი SMS-ებით გამოვლინდა. პირველ რიგში მინდა გითხრათ ის, რომ ძალიან მიხარია ამ ბავშვების აქტიურობა, იმიტომ რომ ჯერ ერთი ავტორადიოს სამივე დებიუტანტმა თავისი თავი ძალიან კარგად წარმოაჩინა, როგორც მუსიკალურმა წამყვანმა, მეტი სერიოზულობით მოეკიდნენ და ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ახალგაზრდებში სისხლი დუღს და მოკლედ აი ამ კარგი საქმეთ არიან დაკავებულები და ფიქრობ, რომ ჩვენი კომპანიაც აკეთებს ერთად ძალიან დიდ საქმეს იმისათვის, რომ ახალგაზრდებმა თავიანთი თავი იპოვონ, თუნდაც როგორც რადიოს მუსიკალურ წამყვანად. თითოეულმა გამარჯვებულმა საჩუქრად Samsung Galaxy Tab 3 და რა თქმა უნდა ამ პერიოდის განმავლობაში უდიდესი გამოცდილება მიიღო. იყო ძალიან დიდი გამოცდილება და ასევე დიდი მადლობა მინდა გადავხადო ფორტუნა პლუს პირველ რიგში, ზოგადად ფორტუნა ჰოლდინგს და ყველაზე დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ვინც ერთი SMS-ით კი გამოგზავნა. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც გამომიგზავნა ერთი SMS-ი მაინც. მე მივიღე ადი Samsung-ის, ძალიან დიდი მადლობა ფორტუნა პლუს, ძალიან გახარებული ვარ. ყველაზე რთული რა იყო? ყველაზე რთული იყო ჩემთვის პირდაპირ ეთერი. ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ აი თავიდან რომ დავიწყე ლაპარაკი, რაღაცა ხმა ამიკანკალდა, იმიტომ რომ წარმოვიდგინე რომ მთელი საქართველო მისმენდა და ყველაზე ახალგაზრდული თანამედროვე ფორტუნა პლუსიდან დაწყებული ქართული ნაციონალური ჰიტების რადიო არდაიდარდოთი და ავტომოყვარულთა თუ ავტომფლობელთა ფავორიტი ავტორადიოთი დამთავრებული თითოეულ მათგანს უკვე თავისი რჩეული დებიუტანტი ხავს. მართალი გითხრათ, მუსიკის მოსმენისთვის დრო არ დამრჩენია, უცოტა ვღელავდი, მაგრამ პრინციპში მთავარი მგონი მიზანი შესრულდა, გამომხიარულეთ, გამომხნევეთ მსმენელები და ეს მთავარია. ყველაზე რთული ალბათ ესე პირველი შესვლა, იმიტომ რომ მაინც პირველი იყო და მაინც საბოლოო ჯამში კარგი გამოვიდა. თვლი რომ წარმატებული იყო. მივიღე ძალიან კარგი საჩუქარი, აი ესე გამოიყურება ჩემი საჩუქრები და რა ვიცი, მიხარია რომ ვიყავი ბარ უფრო სწორედ იღბლიანი დებიუტის მონაწილე და გამარჯვებული. კიდევ იმდენად ემოციურად გავედი ეთერში, რომ შუა გასვლაში ცოტა ხმა ჩამეხრინწა, მაგრამ ისე მოვიდა რა, არ მიღალატა. ჩემთვის იყო ყველაზე რთული ეთერში პირველი გასვლა, იმიტომ რომ მიკროფონთან მოქცევის წესები რადიოში არ ვიცოდი. დიან მაგარია, იმიტომ რომ არასდროს არაფერში არ გამიმარჯვებდა. ყოველთვის მაინტერესებდა რა იყო ეს გამარჯვების შეგრძნება და ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ აი ესეთი მაგარი დიპლომი მაქვს და ესეთი Samsung-ის ძალიან მაგარი ტაბი. მაგრამ ნუ ამას რო თავი დავანებოთ, ის რო გამიმარჯვე, იყავი პროექტის მონაწილე და გამიმარჯვე, ეს არის ძალიან მაგარი შეგრძნება. იღბლიანი დებიუტი ახალ რადიო ხმებს უკვე წლებია ეძებს. ძალიან წარმატებულად გამოსდის და პროექტი რადიოში მოხვედრის მსურველთათვის ყოველწლიურად მეორდება. ასე რომ თუ არ გაგიმართლათ წელს, სცადეთ მომავალში. ხშირად გაიმეორეთ ბტკი. დახვეწეთ მეტყველება, ხმის ტემბრი და ერთხელაც საქართველოს რადიო ეთერიდან თქვენს მიესალმებით.